წლის როცა დავიწყე ვარჯიში პლავჯიჩი თაც 2009 წელს მივიღე საქართველოს ჩემპიონატზე ასპარეზობა და ავიღე მესამე ადგილი 2010 წელს გავუდი საქართველოს პირველობაზე სადაც ავიღე პირველი ადგილი დღეს დღობით საქართველოში ვარ ერთ-ერთი სპორტსმენი რომელმაც მოიგო მსოფლიო თასი რომელიც არც საქართველოს არ აქვს ევროპული საერთო ეხლა მივიღე გვირ ტურნირზე მსოფლიო თასზე მივიდივარ 17-ში სას ტარდება პოლონეთში ქალაქ რუმიაში და შეჯიბრი გვექნება 19-20 ჩათვლით